და რო ყველას მე ვარ ისწავლე .ini ადმინისტრატორი და ამ ვიდეოში მე თქვენ გასწავლით უმცროსის ძრავის საიტზე დიზაინის შეცვლას. პირველ რიგში შევდივართ სამართავ პანელში, შემდეგ Page Editor და Common Settings. აი აქ გამოგვიდებს აი ესეთ ფანჯარას და ჩვენ აი აქ არის Site Design და აი აქ გვერდზე გაყვებით და აი იქ Select Design-ს მივიწერთ. აი აქ არის სხვადასხვანაირი დიზაინი, ამოვირჩევთ სასურველ დიზაინს. იყოს მაგალითად აი ეს დავაჭერთ და შემდეგ მივცემთ OK-ს. ჩამოვალთ დაბლა და მივცემთ save-ს. ახლა გადავიდეთ საიტზე და როგორც ხედავთ, დაყენდა ის დიზაინი, რომელიც მე ამოვირჩიე, Counter Strike-ის დიზაინი. იმედია ყველაფერი გაიგეთ, თუ რამე ვერ გაიგეთ, შემობრძანდით ისწავლე .in-ზე დაწერეთ თხოვნებში ან ამ სიახლის კომენტარებში.